Ეს პარლამენტში მოუსმინეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტს ნათია თურნავას. Კიდევ ერთხელ მოუხდა თავის მართლება სანქცირებული ყოფილი მთავარი პროკურორის ოთარ ფარცხალაძის საქმეზე. რატომ არ ახსენეთ ფარცხალაძის გვარს ნუგეშინიათ, ასე მიმართა მას დეპუტატმა რომან გოცირიძე. Თურნავას შეახსენეს, რომ გამონაკლისი, რომელიც ფარცხალაძის სანქცირების შემდეგ ეროვნულ ბანკში დაუშვა, სერიოზული რყევები მოჰყვა. Თანამდებობები დატოვეს ვიცე-პრეზიდენტებმა. Თურნავა ამტკიცებს, რომ ეროვნული ბანკის არც ერთი რეგულაცია კონკრეტულ სახელსა გვარს არ უკავშირდებოდა. Მისი თქმით, საფინანსო სისტემა საერთაშორისო სანქციების სულისკვეთების ერთგულია, არასოდეს იქცევა სანქციების გვერდის არიდების ადგილად. Ეროვნული ბანკის პრეზიდენტი გააკრიტიკა ნაციონალური მოძრაობის წევრმა დავით კირკიტაძემაც. Მისი თქმით, ქვეყანაში საბანკო ოლიგარქია, ამაზე კი პასუხისმგებელი ეროვნული ბანკია. Cu catastrofulat magalia Cipri, ჩვენი socialurat autoelebista, pensionerebis, romelsat practiculat cibeșii ucopis kersta, ucanaskil tetrepsat atslis liberty banki. Am imartulebit, sakartvelos parlament, magargeuli, pozitivuri trebi, gana horcila, tkula ucne, tau spatno zarkuas, imitrov zarkuas, pozitivuri roli tam, așa, tkui gangas hobi, teronul banki, gangas hobi, tam procesi, tkui pozitia. Არის თქვენი პოზიცია რა არის ესე უნდა გაგძელდეს ესე უნდა იყოს ის რაც შეეხება სესხის გაცემის პირობებს მათ შორის პროცენტს ამ შემთხვევაში ეს არ არის ჩვენი უშუალო კომპეტენცია და რა თქმა უნდა ჩვენ ვერ ჩავერევით ბანკს და პენსიონერს შორის ან ბანკს ნებისმიერ კლიენტს შორის კონკრეტული პირობების დაზუსტება შეთანხმებაში მე ფარცხალაძეს დაგესვით იგი თქვა კომიტეტის თომაზეც მისი გვარი არ ახსენეთ ნუ გეშინიათ რატომ არ ახსენებთ ფარცხალაძის გვარს როდესაც კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით მე თქვენ გისვამ შეკითხვა და თქვენც ასევე თქვით და მოიყვანეთ მე მასთან დაკავშირებული ასე ვთქვათ ცვლილებები რაც თქვენ გააკეთეთ და დღეს არა რეზიდენტი რო არის გასაგებია ვიცით მაგრამ რეზიდენტი როდესაც იყო მაშინ რატო არის და მან თავი ასე თქვა სანქციებს. Რატო არ ვახსენებ კონკრეტულ სახელებს და გვარებს? იმიტომ არ ვახსენებ ბატონ რომ კონკრეტულ სახელებს და გვარებს, რომ არც ერთ ჩვენი რეგულაცია და მათ შორის სანქციებთან დაკავშირებული რეგულაციაც არ ეძღვნება არც ერთ კონკრეტულ სახელს და გვარს. ის პირველ რიგში მიმართული არის და ნებისმიერი სხვა ჩვენი რეგულაცია მიმართული არის იქითკენ რომ მეტად იყოს დაცული ჩვენი კონსტიტუცია, ჩვენი კანონმდებლობა და ეფექტურად მოხდეს ამა თუ იმ ასე ჩვენი საერთაშორისო ვალდებულების აღსრულება საბანკო სისტემის ხრიდან.